Studentur შემეცნებითი კონკურსი არტი დასრულდა დასკვნითი ტური დიდუბე პლაზაში გაიმართა კავკასიის უნივერსიტეტის და თბილისის მერის მიერ. Სტუდენტებმა სხვადასხვა კომპანიების სარეკლამო რგოლები, პოსტერები და ბანერები წარმოადგინეს. Მათი ნამუშევრები ჟიურიმ შეაფასა და სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულები გამოავლინა. Გამარჯვებულ გუნდს ანტრეს ფოკანის მიერ სპეციალურად ჩამოსხმული მედალი გადაეცა. ხოლო თბილისის მერიამ სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულებს სწავლა დაუფინანსა. Ღონისძიების სპონსორი ორგანიზაციები წესდებოდნენ ქართული ბიზნეს კომპანიების და თბილისის მერის წარმომადგენლებიც იყვნენ ამ შეხვედრაზე. Რომელიც კავკასიის უნივერსიტეტმა დაიწყო იგი არტის სახელწოდებით, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტური ცხოვრებისათვის. აი ამ პროექტის მიმდინარეობაში სტუდენტებს ჰქონდა საკმაოდ შემოქმედებითი ურთიერთობები ცნობილი კომპანიების ხელმძღვანელებთან, დაისახა თანამშრომლობის გეგმები და დარწმუნებული ვარ, რომ მათ მომავალ ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს ითამაშებს. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ გამოავლენთ ბიზნესისთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროფესიის მარკეტინგის ახალბედა და მომავალში იმედი გვაქვს, რომ ქართული ბიზნესის თვალსაჩინო წარმომადგენლებს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც ჭირდება ნებისმიერ ბიზნესს, ეს არის კარგი მარკეტოლოგი, რომელიც სწორ ინფორმაციას და ზუსტად გათვლილ დროს მიაწვდის ნებისმიერი პროდუქტის ან სერვისის შესახებ მომხმარებელს. ძალიან საინტერესო პროექტია და რაც მეტი იქნება ეს ის მით უკეთესი, იმიტომ რომ აი ესეთი მსგავსი პროექტები და პრეზენტაციები აჩვენებს ბავშვებს, რომ აი თავიდანვე რომ წარადგინონ თავიანთი იდეები და ეს პრეზენტაცია გაუკეთონ. აქამდე რაც ვნახე ძალიან საინტერესო და თავისუფალი აზროვნების საშუალებას აძლევს.